გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 2-ზე, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. Centpoint-ის საქმეზე რუსუდან კერვალიშვილ სასამართლომ 4 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. გადაწყვეტილება დღეს სასამართლოს ხდომაზე გახდა ცნობილი. ასევე 4 წლით პატიმრობა მიესაჯა მაიერ ჩეულიშვილს. Centpoint-ის ერთ-ერთი დამფუძნებელი რუსუდან კერვალიშვილი სასამართლო დარბაზშივე დააკავეს. ის ბადრაგმა მოსამართლის მიერ გადაწყვეტილების გამოცხადების შემდეგ გაიყვანა. მაიერ ჩეულიშვილი პროცესს დღეს ვერ დაესწრო ჯანმრთელობის მდგომარეობის გამო. მას გულზე უნდა გაუკეთდეს ოპერაცია. გამოძიება ჩეულიშვილსა და კერვალიშვილს 11 მილიონზე მეტი ლარის მითვისებას ედავება. საქმე ეხება ამხანაგობა თაბუკაშვილი 88 წევრთათვის განკუთვნილი სახლის მშენებლობას. Centpoint-ის საქმეზე უკვე ერთი ოჯახის სამი წევრია დაკავებული: მაია და რუსუდან კერვალიშვილები და გურამ ჩეულიშვილი. ძიმე მდგომარეობაშია ვახტანგ ჩეულიშვილი. საქმეზე სამივე ბრალდებულს აღკვეთის ღონისძიებად პატიმრობა ჰქონდა შეფარდებული, თუმცა მოგვიანებით მაია ჩეულიშვილსა და რუსუდან კერვალიშვილს თავდებში პარლამენტის რამდენიმე წევრი ჩაუდგა, რის შედეგადაც პატიმრობა გირაოთი შეიცვალა. ცოტა ხნის წინ სოციალურ ქსელში რუსუდან კერვალიშვილის შვილი ნინო დარასელი წერს: მე არ მახსენდება მსგავსი პრეცედენტი, რომ ასე გაენადგურებინათ ერთი ოჯახი. სამი ოჯახის წევრი ციხეში, მეოთხე უმძიმესი დიაგნოზით. დაჭერა და განადგურება, რომ ყოფილიყო გამოსავალი, რუსუდანი ჯერ კიდევ 2013 წელს ითხოვდა დაკავებას მაიას თავისუფლების სანაცვლოდ, რომ მას დაყადაღებული ქონების ხარჯზე დაესრულებინა მშენებლობები, მაგრამ სახელმწიფომ რამდენიმე ადამიანის შურისძიების აქტი აღასრულა. დაზარალებულების დაკმაყოფილების ინტერესი ჩვენზე მეტად ვერავის ექნებოდა, თუნდაც იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ჩვენი პრობლემები დასრულდებოდა მაშინ, როდესაც დასრულდებოდა მათ. 4 წელი კი გავიდა უაზრო სასამართლოებში, ამ დროს რაც ნახევრად აშენებული იყო, ისიც კი ამორტიზდა, ახალი კიდე უფრო დაზარალდა, ოჯახი დაინგრა და განადგურდა. და ცოტა ხნის წინ პროკურატურა ავრცელებს ინფორმაციას, რომ ის მაიერ ჩეულიშვილსა და რუსუდან კერვალიშვილს საპროცესო შეთანხმების გაფორმებას კიდევ ერთხელ სთავაზობს. ჩვენი სტუმარი უნდა ყოფილიყო ადვოკატი, ჩვენ ვეცდებით მასთან დაკავშირებას და გამოსვების ცოლობამ დასრულებამდე მარინე ცუცქირიძის კომენტარებს შემოგთავაზებთ. ახლა კი გადავდივართ შემდეგ თემაზე. გსურთ თუ არა საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა 1918 წლის 26 მაისის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე? დადებითად უპასუხა 98.9%-მა. რეფერენდუმი დამოუკიდებლობის აღდგენაზე 1991 წლის 31 მარტს, ზუსტად 26 წლის წინ ჩატარდა. ის დაედო საფუძვლად დამოუკიდებლობის აღდგენას. 1991 წლის 9 აპრილი, რუსთაველის გამზირი მთავრობის სახლი უზენაეს საბჭოს საგანგებოს ხდომაზე სიტყვით გამოდის უიად გამსახურდია, რომელიც დეპუტატებს, თავრობის წევრებსა და მოწვეულ სტუმრებს აცნობს ინფორმაციას 31 მარტის რეფერენდუმის შედეგების შესახებ. 12 საათსა და 30 წუთზე საქართველოს უზენაესმა საბჭომ მიიღო საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი, რომელსაც საფუძვლად დაედო 31 მარტს გამართული საყოველთაო სახალხო რეფერენდუმის შედეგები. ტრიბუნასთან გომაზვიად გამსახურდიამ წაიკითხა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის აქტი, ტაში დარბაში 8 წუთზე მეტხანს გრძელდებოდა. გაუმარჯოს დამოუკიდებელ საქართველოს! დღეს ვიად გამსახურდიას დაბადების დღეა. ის იყო ფილოლოგი, მწერალი, მთარგმნელი, დისიდენტი და პრეზიდენტი ყველაზე ხანმოკლე სტაჟით. პირველი პრეზიდენტი სამხედრო გადატრიალების შემდეგ 1992 წლის 6 იანვარს საქართველოს ტოვებს და ცხოვრებას დევნილობაში აქცელებს. ხელმეორედ ის ქვეყანაში 1993 წლის 24 სექტემბერს ბრუნდება. 1993 წლის ოქტომბრის ბოლოს პრეზიდენტი გამსახურდია და მისი რამდენიმე მხარდამჭერი თავ სამეგრელოს მთიან ნაწილს აფარებს. 1993 წლის 31 დეკემბერს საქართველოს პრეზიდენტი ხობის რაიონ სოფელ ხიბულაში იღუპება. ასეთია ძალიან მოკლედ და მშრალად 90-იანი წლების ყველაზე წინააღმდეგობრივი და ტრაგიკული პოლიტიკოსის ბიოგრაფია. დღეს 24 წლის შემდეგაც არ აქვს პასუხი შეკითხვას: ქვეყნის პირველი პრეზიდენტი მოკლეს თუ თავი მოიკლა? ვიცით ის, რომ გამოძიება მკვლელობის მუხლით გრძელდება. არანაკლებ ძიმია მისი გარდაცვალების გარემოების შემსწავლელი ამბების ქრონოლოგია. გამოძიების დაუსრულებელი ისტორია გარდაცვალებიდან 10 დღეში,
1994 წლის 10 იანვარს იწყება. გენერალური პროკურორის მოადგილე მანზორ ბალუაშვილმა წარმოებაში მიიღო სისხლის სამართლის საქმე, თუმცა ორ თვეში თვითკოობით დაწყებული საქმე დანაშაულის არარსებობის გამო შეწყდა. 2004 წლის თებერვალში სააკაშვილის ინიციატივით შეიქმნა 91-13 წლებში განვითარებული მოვლენების შემსწავლელი კომისია, გენერალურმა პროკურორმა კი შექმნა საგამოძიებო ჯგუფი. ჯგუფმა გამოიტანა დადგენილება ზვიად გამსახურდიასა და მისი მომხრეების წინააღმდეგ 1992 წელს აღძრული საქმის და დევნის შეწყვეტის შესახებ დანაშაულის არარსებობის გამო. 2009 წლის 22 ოქტომბერს შეიქმნა პარლამენტის დროებითი კომისია კონსტანტინე გამსახურდიას თავმჯდომარეობით. 2011 წლის 22 თებერვალს კომისიამ სთხოვა პროკურატურას გამოიყენოს კომისიის მასალები და გამსახურდიას გარდაცვალების საქმის ობიექტური გამოძიება ჩაატაროს. კომისიის თავმჯდომარემ კონსტანტინე გამსახურდიამ 15-თვიანი მუშაობის შემდეგაც მოკლეულ მასალებზე დაყნობით კლიანად გამორიცხა ზვიად გამსახურდიას თვითკვლელობის ვერსია. პირველი პრეზიდენტის ოჯახმა 2014 წელს საქართველოს მთავრობას საქმის გამოძიების დასრულების თხოვნით მიმართა. 2015 წლის 17 მაისს მთავრმა პროკურატურამ ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების ფაქტზე გამოძიება განზრახ ყველობის მუხლით განაახლა, მაგრამ დღემდე ახალი არაფერი უთქვამს. უკვე რამდენიმე დღის წინ კონსტანტინე და ცოტნე გამსახურდიები საქართველოს პირველი პრეზიდენტის ყველობის გამოძიების დასრულების მოთხოვნით აქციას აანონსებენ და ამბობენ, რომ საქართველოს მთავარი პროკურატურა არ არის დაინტერესებული სიმართლის დადგენით. ცოტნე გამსახურდია დღის ამბებში ყვებოდა, რომ შეხვდა ბიძინა ივანიშვილს ჯერ კიდევ 2013 წელს, ის თავად დაპირდა საქმის გამოძიებას. ჩვენ გარკვეული დროით ველოდებოდით ქმედის ღონისძიებებს, მაგრამ ახალი არაფერი გაკეთებულა. მოკლედ, ასეთია ისტორია, რომელზეც ჩვენ ვისაუბრებთ დღეს გადაცემაში. თუმცა სანამ ჩვენ კონსტანტინე გამსახურდიასთან გადავალთ შეკითხვებით, ასევე ჩვენი სტუმრები იქნებიან ზვიად ზიძიგური და ფილმ ხიბულას კინორეჟისორი გიორგი ოვაშვილი. მე მივესალმები ბატონ კონსტანტინეს, მაგრამ თქვენი ნებართვით, სანამ თქვენთან დავიწყებ საუბარს, ჩვენ გადაცემის დასაწყისში დავაანონსეთ ცენტრპოინტის საქმე და მე მინდა ამ საქმის ადვოკატს მოусმინოთ. ძალიან მოკლედ შევეხოთ ამ საქმეს და შემდეგ გავაგრძელოთ თქვენთან საუბარი. მარინე ცუცქირიძე არის ჩვენი სტუმარი. ქალბატონო მარინე, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თუ შეგიძლიათ გვითხრათ ახალი ინფორმაციაზე, რა